سفر به سرزمین قصه های مادر بزرگم که زنان زیباروی آن مادران شاهزاده های ایرانی بودند. خاچاپوری سرزمینی با تاریخی کهن که روزگاری ملکه قدرتمندش به نام تامار توانست عصر طلایی را در تاریخ این سرزمین ثبت کند. کالی از کو تامار سرزمینی که آداب و سنت‌ها، فرهنگ و هنر در آن زنده و جاری است. سرزمین دین و باورها، سرزمین خدای عشق و زیبایی، سرزمینی که مردمانش باور دارند کره زمین را عشق می‌چرخاند. در این سرزمین پدر را ماما و مادر را ددا می‌نامند. سرزمین رقص و آواز و شراب. سرزمینی در منطقه قفقاز که دوره‌ای بخشی از پادشاهی ایران محسوب می‌شد. اینجا سرزمین گرجستانه، کشور قصه های مادران، سرزمین خاچاپوری. خاچاپوری را چه می‌گویید که این سریس کارتولی، ترادیتیولی سامزاریولودن، ترادیتیولی ساجملیا، رومالیت آلبات قویل کارتول سوکوارستا، آرمارت کارتول سوچ خویل بیرو چه چه مدین توریست بی، آو چیل بلا داگه مونه به خاچاپورستا، ممچه رو اسی نیگاگی جه بوله بیاریان، میسی گه مونه بیت. خاچاپوری، خانو خاچاپوری دست کارتولو ارتتا سوچیل دیبا، გვაქვს ბევრნაირი ხაჭაპური, იმერული, აჭარული. این همون خاچاپوری است که با پنیر درست شده. بعضی وقتا با سیب زمینی یا لوبیا توشو پر میکنن. امروز ما هوس کردیم برای خاچاپوری با پنیر. در بلندای شهر تفلیس مادری با قامتی کشیده و استوار پاسدار این شهر است. با شمشیرش در مقابل دشمنان ایستاده و با پیاله شرابی در دست دیگر پذیرای دوستان است. مجسمه مادر نمادی است از مقاومت و گذشت زن گرجی. برای حفظ تاریخ و هویت خود می جنگد و به مهمانانش هدیه‌ای می دهد از آنچه که دارد. რავიცი ჩვენი ქალები უფრო მტკიცეები არიან ჩემი აზრით და უფრო სანდოები არიან მაგრამ ერთგულებას ახლა ერთგულებას ვერც სხვა ქალებზე ვერ ვიტყვი როგორი ერთგულები არიან იმიტომ რომ არ ვიცი მათი ცხოვრების წესი და რაღაცა მაგრამ ერთადერთი განსხვავება რაც ნახე ის არის რომ ჩვენი ქალს უფრო მეტი ატანა შეუძლია ეს ისტორიულად ოდითგანვე ასე იყო როცა შემოსევები იყო საქართველოსთან ქართველი ქალი არასოდეს არნებდებოდა არ ეცემოდა და რა ვიცი კლიდანაც კი ვარდებოდა რომ ტრის ჯარს არ ჩავარდნოდა და ესეთი წარმოდგენა მაქვს ქართველ ქალზე. My name is Miriam. I am 22 years old. I'm a student at New York University. My mother, she's a designer, so I grew up in that artistic aura where I saw the struggles of an artist. I'm very obedient. Persistent. I'm very persistent. That is how I got what I have now. I push for what I want.
ქართველი ქალები საერთოდ ზოგადად არიან ყოველთვის ძლიერები და ეს ყოველთვის დაამტკიცეს და ჩანს რომ ქალი არის ოჯახის დედა ბურჯი ძლიერი ადამიანი და უნდა იყოს როგორც მთა და ქმის ქმრის გვერდში უნდა იყოს როგორც მეგობარი ნამდვილი როგორც დედა როგორც მეუღლე როგორც და შრავს ყველანაირად გვერდში უნდა დაუდგეს და ასე რომ მე ვფიქრობ რომ ქართველი ქალები ფენომენი არიან მთელ მსოფლიოში იმიტომ რომ არსად მთელ მსოფლიოში ქალებს იმდენი არ გაუკეთებიათ არც ოჯახისთვის არც ქრისტეს როგორც ქართველი ქალები აკეთებენ და გვერდში უდგანენ თავის ქმრებს. სხვათაშორის საქართველოში ყველა კუთხეში აღმოსავლეთში დასავლეთში სხვადასხვა ხასიათებია. ამბობენ რომ სამეგრელოში მეგრელი ცოლები ყველაზე კარგები არიანო. არ ვიცი, ერთადერთი რაც აქვთ ქართველი ქალები არიან ძალიან ამტანები. ისინი იტანენ ქმრის ძალიან ბევრ ასე ვთქვათ სირთულეებს, მათ ქმრის პრობლემები თვითონ გადააქვთ თავის მხრებზე. ქართველი ქალები არიან ძლიერები. აი ეს აქვთ ერთადერთი, მე ვფიქრობ, ყველაზე ისეთი განსხვავებული რაღაც ესეთი რამ ხასიათი ქართულ ქალებს, მე მგონია. მაგრამ რო გადახედავ შეიძლება მთელ მსოფლიოში ესე, მაგრამ არა, მარტო ქართულ ქალებს აქვთ აი ძლიერი ხასიათი, რომელიც შეუძლია ამ ხასიათმა რომ ქმარს ასე ვთქვათ ყველაფერი შეულამაზოს, ქმრის მაგივრად გააკეთოს. اگر به یه زن دیگه ای فکر بکنه توی این کره زمین چه بخوای در مورد زندگیش بدونی زن کدوم کشوریه چه سوالهایی ازش میکنی سوما اینترسپس ای რა ხდება, იმიტომ რომ აი ეს ხასიათი რაც არის იტალიელ ქალში, თავისი ემოცია, თავისი რაღაცა ის, მაინც ბედნიერები არიან იმ ქმრებთან, ანუ რას აკეთებენ ისეც, რომ აი ეს ემოციური საოცარი იტალიელი ქალები თავის ქმრებთან ერთად ის იმ ქმრებს ესმით ამ ქალების აი ეს ემოცია და ზუსტად იღებენ და იგივე ცოტა ფლეგმა ფრანგები, როგორ ასე ვთქვათ, აი იმ სითბოს და იმ დახვეწილობას როგორ ქმნიან იმ ფრანგულ ოჯახში, იმიტომ რომ ეს ორი ქალის ხასიათი ძალიან ახლოს არის ჩემთან და სულ მაინტერესებს აი ეს ორი კითხვა იტალიელ და ფრანგ ქალებთან. بیشتر از هر چیزی که در گرجستان توجه هم را جلب می کرد حضور موازی زنها و خاکچاپوری بود، هم در خانه و هم بیرون از خانه. در حقیقت هر دو نمادی هستند از گرجستان. زنان موفق بسیاری در همه عرصه‌های سیاسی، هنری و اقتصادی فعالانه حضور دارند. اینجا زنان یا در ادارات کار می کنند و یا در بازار و مغازه به فروشندگی مشغولند و وقتی مهمان خانه شان باشی به سرعت خاچاپوری را برای پذیرایی از مهمان تهیه می کنند. زنان گرجی کارهای خانه را وظیفه خود می دانند و در تأمین هزینه زندگی مسئولیت کار بیرون از خانه را نیز به دوش می کشند. حال از هر صنف و طبقه ای که باشند. اولا کالس البته اوقارس ایقاس ძლიერი და ایقاس იმაზე ძლიერი ვიდრე არის მამაკაცი და მე ვფიქრობ რომ ქართველი ქალი უფრო ძლიერია ვიდრე არიან ქართველი მამაკაცები. მე ასე ვთვლი, იმიტომ რომ ქალს ხედავთ ყველგან ბაზარში, მაღაზიაში, ანუ ყველგან მუშაობს ქალი. نینو دختر مجردی است که در کنار خیابان سال هاست بساط عینک فروشی دارد و در خانه مسئولیت خواهر خواهرزاده اش را نیز به عهده دارد. 15 წელიწადი ამ საქმეზე მუშაობ. 21 წელს ვიყავი პირველად რომ მოვედი ამ სამსახურში და მას მერე ვემსახურები კლინიკებს. დაამთავრე სამედიცინო ინსტიტუტის
ფარმაცევტის გაყოფილებით, მაგრამ იმ დროს ძალიან ჭირდა საქართველოში და გადაწყვიტე რომ ვაჭრობა დამეწყო. ამიყვანა, ყავს უფროსი და მაქვს ხელფასი. და ემსახურები ამ საქმეს უკვე 15 წელიწადია. میگوید یک نواختی کار خستم می کند اما به خاطر درآمد کم در رشته تحصیلیم مجبورم این کار را ادامه بدهم. نینا میگوید زنان زیادی در گرجستان خوشبخت نیستم، اما من وقتی به خانه برمی گردم با دیدن خواهر و خواهرزادم خودم را خوشبخت احساس می کنم. დღეს დღეობით საქართველოში ძანიშვიათობა, მე ასე ფიქრობ, და ერთეულებს აქ ეგ ბედნიერება და როგორი უნდა იყოს? ალბათ სახში უნდა იჯდეს, ბავშვებს უნდა პატრონობდეს, ოჯახს უნდა უვლიდეს. I'd say a lucky Georgian woman is one, especially if in Tbilisi, let's say, is one that works outside of the house. Because I believe in equality. And both the man and wife should be working. I think it's one that works outside of the house and comes back to a warm home where she cooks dinner and has children and a husband and is just happy with an everyday common 9-to-5 life, I think. این همان آرزو و رویای توست؟ In some way, I'd say that is my dream. لیسانا فارغ التحصیل رشته حقوق است و در کنار وکالت با موفقیت به کار تجارت نیز مشغول است. و اینکه چرا خود را یک زن ایدال می‌داند، چنین می‌گوید. ساخلیس گارت وار کالی بیزنسمنی، کالی کل مکمدی، کالی راستسکیه کالبدونی. ჩემი სახლი არის ჩემი სამოთხე. ჩემ სახლში უკვე მე ვარ დიასახლისი. მე ვარ ყველანაირად ის ქალბატონი, რასაც ქართველი ქალი უნდა აკეთებდეს სახლში. ძირითადად ჩემი საზრუნავი სახლში არის საკმაოდ საინტერესო, რითიც ვარ დაკავებული და მე ამ ყველაფრის გაკეთებამ სიამოვნებს. زنان گرجی چه به دلخواه یا به خاطر نیاز به تأمین قسمتی از هزینه زندگی، مسئولیت کار بیرون از خانه را نیز به عهده گرفتند. اگرچه این کار باعث کسب درآمد مالی زنان شده است، اما باید گفت که این درآمد مالی برخلاف روندی که در کشورهای دیگر تنها با هدف عدم وابستگی مالی زنان همراه بوده است، در گرجستان هدف و مسیر دیگری را دنبال می کند. به نظرم این همه تلاش و فداکاری زنان تنها می تواند به خاطر عشقی باشد. عشق به چی؟ من هم به دنبال جواب این سوال بودم. توی شهر تفلیس اکا آرایشگری است که 7 ساله داره کار بیرون از خانه انجام میده. به تازگی میخواد نوعروس بشه و کارهای خونه هم به این کارها اضافه خواهد شد. میریم پای صحبت ایشون بشینیم. شایدم خواستم موهامو کوتاه بکنم. چه میدیلا ایچقبا روگار تکه بین بامزاده بساجمز შემდეგ მოვდივარ სამსახურში. სადღაც 10 საათის განმავლობაში სამსახურში ვარ. აქედანაც აქ მუშაობ მთელი დღე. შემდეგ მივდივარ სახლში, თუ სადმე სტუმრად ვარ წასასვლელი. ვაკეთებ ოჯახის საქმეებს. მე როგორც ქალი საერთოდ არ მომწონს ქალი რომ მუშაობს, მაგრამ ამჟამად საქართველოში ისეთი მდგომარეობაა, რომ თითქმის ყველა ქალი მუშაობს. მაგრამ მირჩევნია ქალი ოჯახში იყოს, ოჯახს უვლიდეს, მუშაობდეს მარტო მამაკაცი.
زنان گرجی چه کاراکتری دارن؟ I'd say they're very passionate people, women. And but at the same time very obedient. میتونی بیشتر توضیح بدی؟ I'd say they're passionate because they all do so much for their families and their friends, and everything here is according to word of mouth, and pacts are made just by shaking hands rather than contracts, and things like that just make them much more passionate. But by obedient, I don't mean by to their husbands or something like that. I'd say probably like with church, in some way to their family. They're very, they do everything to order. اکا میگوید یک زن گرجی چون شوهرش بیکار است او را ترک نمی کند و هرگز به او خیانت نمی کند. شوهرت به تو خیانت بکنه چی کار میکنی؟ بچته بیرو اجاخی الان ایره در دوان گریو داوشت تو میغالتا خمیرت ما دمی فروس چلیان چودیه مگرم راویت قویشون خوشی ویچت بیرو ما این تو جاخی هر دوان گریه میتارو جاخی این دینا دیدیا این دینا تمینده چون تویس کارتوله بیسیس و جاخی رو راویت جو بیارو راقا تا آدمیان سپاتی رو میتارو اوشت ستومو آدمیانی عربی نرالی اوشت ستومو عربی نرالی هم که قنازه دا شایی لبا میتس کندس راقا صدو راقا شت ستومه بیدا როგორც მე პატი ობს უფალი ჩვენთან ერთი ძალიან დიდი ლოცვა არის მამაო ჩვენო რომელშიც ეს სიტყვებია რომ მომიტევეთ ანანადებნი როგორც ჩვენ მიუტევებთ ესე იგი მაპატიე რაც შევცოდე როგორც მე ვაპატიეფოდ ამიტომ ყოველთვის გინდ ქმარი იყოს გინდ მეგობარი იყოს გინდ დაქალი იყოს ყოველას უნდა აპატიო ყველაფერი რო შენც უფალმა მოხედოს და შეგინდოს ცოდები تغییر و تحول به سرعت در این کشور پیش می رود. خانه و مغازه ها، کافه و رستوران های مدرن و جدید در سطح شهر فراوان به چشم می خورد. جالب بود وقتی می دیدم این تغییر و تحولات مدرن توانسته بخش اعظمی از تاریخ، فرهنگ و هنر و هر آنچه از گذشته قادر به بیان هویت مردم گرجی است در دل خود جای دهد و همراه داشته باشد. بناهای قدیمی که متعلق به شوروی سابق بودند یک به یک در حال ویرانی و از بین رفتن هستند. اما هنوز در این خانه ها آنچه چه به صلابت تاریخ خود باقی مانده است اعتقادات و باورهای مردم است. باور به دین مسیحیت هنوزم در همین خانه ها سخت جایگاه خودش را حفظ کرده است. خدا را باور داری؟ ایمیتو رو مفکر رو قیل آدمیانیس پیس آوچی لبلی رو راحتشی دایی جروس که ام سمرتی ستکمه اوندا زگادت پیکر رو سکرتوالشی چخو رو بده کهیزه رو دایی قو کارتوال داگت ام دسمرتی შეუძლებელი, ამიტომ ეს არის სასწავლებლის ქვეყანა, სადაც ყოველფერის ნაბიჯზე არის მტკიცება იმისა, რომ ღმერთი არსებობს.
არასოდეს არ მქონია იმ ცხოვრებაში იმის პერიოდი, რომ თქვათ, რაც არ უნდაც არ ყოფილიყავი, რომ მეფიქრა, რომ ღმერთი არსებობს, უბრალოდ ამის დაშვებაც ჩვენთვის წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ყოველთვის გრძნობ, რომ ის შემთან არის და მე ყოველთვის გრძნობ, რომ ღმერთი მეხმარება. ხუდა თუ რა კომაკ კარდე? Many times. وقتی از ماریا پرسیدم با خدایت چه حرفایی میزنی؟ კიდევ ერთხელ გიმეორებ, რომ მაგაზე მე არ მინდა ლაპარაკი, ეს არის ჩემი ღმერთის და ჩემ შორის. به یقین اغراق نمی کنم اگر بگویم تنها در گرجستان می توان حضور فعال زنان را به این گستردگی در خانه و بیرون از خانه شاهد بود. فروشنده ها و دست فروش های هر بازاری را زنهایی تشکیل می دهند با هر سن و سال. البته چه بسیاری از این زنان و مادران دوست دارند همسرانشان مسئولیت کار بیرون از خانه را به عهده بگیرند و اینها خودشان در خانه بمانند و کنار فرزندانشان باشند و کارهای خانه را انجام دهند. მე მინდოდ ქართი რამ საქართველოს ეს არის ძალიან ლამაზი ქვეყანა, მაგრამ არ არის ძალიან დიდარი, როგორც ხვდებით. ამიტომ სამუშაო ადგილებიც ნაკლებია საქართველოში. ამის გამო ქალბატონები იღებენ ოჯახის შენახვას თავის თავზე, ვინაიდან მამაკაცებისთვის სამუშაო ადგილები არ არის და ქართულ ქალებს უხდებათ, რომ იდგნენ ბაზრობაზე, გაყიდონ რაღაც, რომ შეინახოს თავის ოჯახი და ამასთანავე მას უხდება სახშიშ რომაც, იმიტომ რომ უნდა მომზადოს სადილები, უნდა დაავთავოს, მოაწესრიგოს ოჯახი, შვილების მიხედოს და ასე შემდეგ. და ამიტომ ვფიქრობ, რომ ისინი ძალიან დაჩაგრულები არიან საქართველოში, ქალები უმეტეს წილად. بیشتر حیرت می کردم زمانی که می دیدم مردان در کنار بازار دور هم ایستاده و شرابی می نوشند و به تفریح مشغول. حتی برای جلب این زنان و خودنمایی خود نیز تلاشی نمی کردم. دنیای مدرن این زنان روابط و رفتارهای سنتی مردان گرجی را پذیرفته و در دل خود جای داده است. خود ارتی را مینده زالیان کارگاتی چودست قلا اوچخویلما رو مکالی موشاوست و ممک اتسی موشاوست اوجاخی سوپروسی ماینچاریس اتسی سکرتویلوش. ضرب المثلی است از گول مردان گرجی چه میگوید؟ زندگی یعنی شراب، زن، دودوگی. زنان از کار نکردن مردان خود گله‌ای ندارند. باور دارند که فروشندگی و بساط دست فروشی کار مناسبی برای مردان نیست و با غرور مردان گرجی سازگاری ندارد. در هتل محل اقامتم در شهر تفلیس با لیلا از کارکنان هتل گپ و گفتگویی داشتم. لیلای 48 ساله صاحب دو فرزند و نوه می باشد و شوهر بازنشسته او خانه نشین است.
მე ახლა აქ მუშაობ 24 საათი და 24 საათი ვისვენებ. და 24 საათი სახში რომ მივდივარ, ჩემი ცხოვრება ასე იწყება. ჯერ ბაზარში უნდა წავიდე, რაღაცა უნდა ვიყიდო, რომ წავეღო საჭმელი გავაკეთო სახში რომ მივალ. მე ერთი შვილიშვილი მოვა, მეორე შვილიშვილი მოვა, მე დალაგება ისევ საქმე. მე არ ვჩერდები, ისევ და ისევ საქმეს ვაკეთებ. და თუ საჭიროა სტუმრად მივდივართ, მე უღლეს მივყევართ, მივდივართ სადმე. ვემზადებით ზამთრისთვის ვაკეთებთ კაპოტებს, წვენებს, მაიც მარაგს ვაკეთებთ ზამთრისთვის. از لیلا علت و انگیزه او را برای کار کردنش پرسیدم. მე იმიტომ მუშაობ, რომ ფული მჭირდება და იმიტომ მუშაობ. რისთვის? რა ვიცი, რაღაცა ჩემთვის რა. მე ფულით ოჯახს ვეხმარები. მე უღლე არ მუშაობს, მე უნდა ვიმუშაო, რომ ბავშვებს დავეხმარო, ყველანაირად ვცდილობ. სახშიც მუშაობ, აქაც მუშაობ, ვეხმარები შვილიშვილების გაზრდაში ბავშვებს. ლეილا معتقد است چون زنان از مردان مقاومتر و فعالتر هستند به همین دلیل زنان همه جا مشغول کار هستند. იმიტომ რომ ზარბაცები არიან და იმიტომ არ მუშაობენ. არც კაცის სამსახური იმდენად არ არის, უფრო მეტად ამაყები არიან, ქართველი კაცები არიან ამაყები, მე ასე ვიტყვი. თორე სახში ახლა ჩემი მეუღლე ყველაფერს აკეთებს. კარგი დალაგებაც იცის, კარგი სადილის მომზადებაც, მაგრამ გარეთ სხვადია. ხადახან სარეცხსაც აიღებს ხოლმე თქვიდან. მაგრამ აკეთიკით გაიხედება ხوارალი მიყვეს. ხოდა მაგრამ ძაა კარგად იცის. პატარა ბავშვებსაც ძალიან მაგრათ უნი შვილიშვილებსაც, პაპერსებსაც ძაა და ისე უცვლის ბავშვებსა. და არა და ჩემ შვილებს ხელში არ იყვა და საერთოდ ერთხელაც არ იყვა და ხელში ჩვენ შვილებსა. და ახლა კიდე ბავშვებსაც პაპერსებს უცვლის ხოლმე. რა ვიცი. تقریباً نیمی از جمعیت 4.5 میلیون نفری گرجستان را زنان تشکیل می‌دهند. زنانی که حاضرند هر گونه تلاش و فداکاری انجام دهند تا قانون خانواده از هم نپاشد. اما امروزه از در خیلی از خانه های گرجی پدیده طلاق با همه مسائل و مشکلاتش به راحتی وارد می شود و زندگی جدید زنان گرجی با همه سختی هایش شروع می شود و این یک شروع بسیار سختی است در آغاز زندگی جدید زنان گرجی. به برتم نبتی آوری اوچ در تکس میدید لیست پیلیسی دن قنات لبیت باری اوریستی و قبض سامی شبیلی امجامت ور گان کرتی نبولی თორმეტი წელი კორწინების შემდეგ დამთავრდა ჩემი კორწინება. ბევრი კანუ მე არც პირველი ვარ და არც უკანასკნელი, მაგრამ რთული არის ქალისთვის ეს განქორწინება და მithumetes უფრო აზიური ქვეყნებისთვის, ნუ საქართველოს აზიას განეკუთვნება მაინც ასე თუ ისე თავისი მენტალიტეტით და განქორწინებულ ქალებს აქვთ ბევრი პრობლემები, თუნდაც ზოგიერთი უმუშევარი არის, უჭირთ შვილების შენახვა, უჭირთ მუშაობის დაწყება. ნუ აქვთ პრობლემები მეუღლეს, ყოფილ მეუღლესთან, მათ არ აქვთ კარგი ურთიერთობები ხოლმე, რაც ძირითადად აისახება ბავშვებზე. ზანონ გორჯი مسائل و مشکلات مالی بعد از طلاق را به خوبی می دانند. اما آنها تنها دارایی که بعد از طلاق می خواهند همراه خود داشته باشند فرزندانشان است. گان کورتس اینه با چود ارتولی هریس چلم خریوات قولان چلم خاره مرتلی گام مدیس منگرم رابط ورشه و چود ارتمانه ایت سوسخواد از خود اپه بی بی قاوید دا دا და რა ვიცი, განქორწინების მერე შვილები ჩემთან არიან. თაც ყველაზე მთავარი არის, მეტი არაფერი. მე არაფერს ხარ ფი ამჭიდებოდა, თვით ჩემი შვილები მინდოდა ჩემ გვერდში ყოფილიყვნენ და რაც ჩემთან არიან. اول باری که عاشق شدی کسی عاشق تو بود تو چیکار کردی უპირველად უყვარდი ბაღში გიორგი ერქვა მახსოვს იმ ბიჭს. რა შეგზნება მქონდა? ეგ არ მახსოვს, ერთადერთი მახსოვს, რომ ურტყავდი ყოველთვის თავში. მაგრამ, როდესაც ეს უკვე სერიოზულ რაღაცა გრძნობაზე იყო, მაშინ მე სკოლას ვამთავრებდი. არაფერი არ გამიკეთებია, უბრალოდ რაღაცა შიგნით პატარა პეპლები დაფრინავდა.
მაგრამ ეს არ იყო სიყვარული. როდესაც მე მივხვდი, რომ ნამდვილად შემიყვარდა ადამიანი, ეს იყო 21 წლის წინ, აი, რაღაცა თავში ჩამერტყა თვალებიდან და მაშინ გავყევი ცოლად, თორე მე ყოველთვის მომწონდა, როდესაც ბევრი თაყვანის მცემლები მყავდა, მაგრამ ცოლად გაყოლა არ მინდოდა. Და აი, რატო მოხდა და რატო გავყევი იმას ცოლად, არ ვიცი. აი, ალბათ ეს იყო ის სიყვარული, რომელიც პირველად ვიგრძენი მე. ناتالیای 43 ساله که در جوانی طلاق می‌گیرد، امروزه در تلویزیون تفلیس برنامه آشپزی اجرا می‌کند و مسئولیت فرزند و مادرش را به عهده دارد. می‌گوید بعد از طلاق مجبور شدم کاری پیدا کنم، چون خانواده نیاز به درآمد داشت. اگرچه ناتالی از جدایی خود راضی نیست و زندگی تنهایی برایش سخت است، اما او خود را خوشبخت احساس می کند. می گوید بعد از عروسی بچه‌ام دوست دارم با یکی ازدواج کنم. عقیده ناتالی، زنان گرجی از آنچه دارند لذت می برند و امید رسیدن به آرزوهایشان را تمام شده نمی دانند. همچنان تست می رسمی نالبت خلا پری مک მართალია პატარა ბინა, მართალია პატარა მანქანა, მართალია პატარა ტელევიზორი და პატარა მაცივარი, მაგრამ ყველაფერი მაქვს. როცა მექნება დიდი ბინა, იმის მიხედვით მექნება ყველაფერი დიდი. აი ესა. ხო, თუ ჩიგოფტი ხოშბახტა ნიგ, ხო, მარდი მიხაი ჩიკაშ. კი, ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მე მყავს შვილი, ჩემ გარშემო მეგობრები არიან და მე ვთვლი ჩემ თავს შემდგარ ადამიანად. მაგრამ ეს არის ის ერთ-ერთი ნაწილი ქალის, რომელიც უნდა იყოს ბოლომდე შევსებული. ანუ, როცა ესე შეივსება, მაშინ არის უკვე სუპერ ბედნიერება. თორე მე ბედნიერი ვარ, მე არა ვარ უმადური, მე ბედნიერი ვარ ყოველი დილის, რო თენდება, მადლობა. მე ვარ ბედნიერი იმისთვის, რომ გარშემო მყავს მეგობრები, მაგრამ ესეც ის ნაწილია კიდევ ერთი სრულყოფილი ბედნიერებისთვის. یه زن گرجی چه چیزی تو زندگیش کم داره که میخواد اونو پر کنه؟ البته خیلی کل چیده برای گوه چی قبل دست تاویسی میور نخی برگی البته که خیلی آدمیش چیده با رو اتمنی تیپ آنون در تاویسی میور نخی برگی باون گرجی خودشون داستانی دارن که تعریف میکنن، میگم به زمانی که دنیا رو خدا تقسیم میکرد گرجی ها نشسته بودن و در حال شراب خوردن بودن که بالاخره میرن پیش خدا و ازش سرزمینی را طلب میکنن و خداوند چون این مردم رو دوست داشت این سرزمین رو به اونا میبخشه که پر از آبهای گواراست. خیلی ساده زندگی میکنن، از اونی که دارن لذت میبرن، یعنی در حقیقت دنبال تجملات زیاد نرفتن و در خانه ای که هستن عشقشون خوردن شراب است و بچه هاشون و همچنین خدا. البته خاچاپوری را از زندگیشون بیرون نمیبینن. همیز که خاچاپوریز کاموچ خوب است رومسا زیدی ترادیسی اک ساکارتولوشی قلال پروپسیز کلمه اپسولیتورات ساکارتولوشی ایچیز اس ساکمه ایمیتارو ایس هریز روگرز چونیست اومارت مقاره او بیز گاموسا خوله بایسه بتکوات روگرز ساخه چونی کوئغنیز اسو چیرده با ایسه دا اریس زالین اسه بتکوات არც ისე რთული პროცესი. გამზადებული მაქვს ცომი, რომელიც უნდა ამოვაგუნდაოთ, პატარ-პატარა გუნდებად დავალაგოთ აქა. نوکری بعد از فوت همسرش قسمتی از هزینه زندگی خود را از طریق نقاشی و فروش تابلوهایش تأمین می‌کند. نوکری می‌گوید زنان گرجی برای خوشبختی فرزندانشان حاضرند فدا شوند و از جان خود بگذرند و این همان عشقی است که زنان گرجی دارند.
اما وقتی از او در مورد عشق و عاشقی میپرسم میگوید گیوگی ძალიან არ მიყვარს როცა მეკითხებიან პირა ცხოვრებაზე განსაკუთრებით როცა აქცენტი აქვს გაკეთებული სიყვარულზე რაღაც სხვა ინტიმურ თემებზე ოჯახში იმიტომ რომ ცნობის მოყვარეობებიდან გამომდინარე ადამიანების ცნობის მოყვარეობიდან გამომდინარე ცდილობ თავი ავარიდო ესეთ ცოტა ზედმეტ შეკითხვებს نوکری در آشپزخانه کوچکش به رسم پذیرایی گرجی ها از مهمان برایم خاچاپوری تهیه کرد در ماهیتابه برخلاف مادر تامونا که معتقد است خاچاپوری حتما باید در فر پخته شود خاچاپور سواکت چولو رو گنتا گوبیدم رو گوشی خورید بوریس کورس سیلات تبیلیت خورید دروشید چوتا خان وچرفت სით ბოში რომ ცომი ამოვიდეს მე რა კარგი იმერული ყველი უნდა რომ ხაჭაპური კარგი და გემრიელი გამოვიდეს ეხლა ეს არის იმერული ყველი ნაკლებად მარილიანი რომელსაც მე ახლა დავშნე აი სახეხის მეშვეობით გავამზადებ ასე ვთქვათ მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს სახეხიც არ ჭირდება იმიტომ რომ ყველი ნახევრად ჭინდია და ეს სახეხი შეიძლება გადავდოთ გვერდზე და ამიტომ გავაკეთებ ამას ხელით. ხელით არის უფრო ადვილი ჩემთვის, იმიტომ რომ ყველის არის რბილი და ჭყინტი. ანუ ჭყინტი ყველის ხაჭაპური არის უფრო გემრიელი. და ამას ქვია იმერული ხაჭაპური. როგორც ქუთაისში დაბადებული ქალი ვაკეთებ იმერული ხაჭაპურის ვარიანტს. ერთხელ ვერ გავაკეთე ამას, ანუ ახალგათხოვილი რო იყო ხაჭაპური და ალბათ 1.7 წელი გამოვაცხვე ზედიზედ რომ კარგი გამოვსულდა. مردم گرجی میتونن بدون خاچاپوری دیده بشن؟ آره آرام گونیا آرام گونیا خاچاپوری خوینو دودوکی ایسو من در این سفر به دنبال یافتن مادران شاهزاده های ایرانی نبودم میخواستم راز عشقی را بدانم که زنان گرجی به خانواده دارند انگیزه عشقی که او را قادر می سازد تا همه زندگی خود را فدای فرزندش کند و خود را خوشبخت احساس کند. آنی دانشجوی 18 ساله‌ای که هنوز عاشق نشده است و هیچ نامه عاشقانه هم ننوشته. می گوید یک زن گرجی وقتی خوشبخت است که صاحب شوهری باشد و فرزندی داشته باشد. هر طولی کالیس ستی تاوار دیری تا دویسا بابو تیسی هریس روم ایسی نیارین تاوگان زیروه بی قویل ساتویس تا دیرتا ات اوجاخیس تویس ما تویس مشنوانی ارز اوجاخی და ალბათ მეც ესეთი ვარ, იმიტომ რომ მე ვარ თავგანწირული ოჯახისთვის, იმიტომ რომ ვიცი ჩემს ოჯახს აქვს შემი იმედი. და მე ყოველთვის გავაკეთებ იმისთვის, რომ მათ ეს იმედები არ გავუცრუო და უდიდეს პასუხისგებლობის გრძნობას გრძნობ ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვისაც აქვს რაღაც იმედი ჩემზე, რაღაცას ფიქრობს ჩემზე. და ჩემი თავგანწირვა ამხრივ გამოიჩევა და სხვა ქალების თავგანწირვა არის იგივე რომ ცხოვრებას უძღვნიან თავიანთ შვილებს და აკეთებენ ყველაფერს მათთვის. ეს რაღაც ასპექტში კარგიც არის, რაღაც ასპექტში ცუდიც არის, მაგრამ ამის განსჯა უფრო შორს აგვიყვანს. მიხواستم بفهمم چه چیزی در زندگی این زنان بیشتر اهمیت دارد. چه آرزویی در دل آنها نهفته است که حاضرن به خاطر آن فدا شوند حتی لازم باشد خیانت همسر را بر او ببخشند شایدم درک این موضوع برای من به عنوان یک مرد زیاد آسان نباشد ხელი ქალისთვის მნიშვნელოვანი არის ალბათ იყოს კარგი დედა, იყოს კარგი მეუღლე, მოუვაროს ოჯახს. აი ეს არის კოდირებული ყველა ქართველი ქალის ორგანოში, ტვინში, მაგრამ
რამ როგორ ზოგს გამოსდის, ზოგს არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველა ქართველი ქალი მოწოდებული არის, რომ იყოს თავი საუკეთესო დედა და გაზარდოს საუკეთესო შვილები. ეს არის მე მგონი მნიშვნელოვანი. چیزی از اول خاطره زندگیت چه برات اتفاق افتاد؟ چه برات جالب بود؟ چه خاطره به یاد داری؟ خلاصه بدنیاری مگونبا را چیز لبا کالس کندس البته ایس رودسات چه دبا شویل روچا اخته بیرو شنخار دیدا سر ایس اوخته ریلی دا داویت قاری ایس راگت چوته بی چم تقریبا پشایی قبیلی ساینت ارسات پیوی سام بدنیاری صوت بیت مگونه بیت مک پیوی البته زیری تعداد چم توی قط چم شوله بیت دواده با قول از ساوت صاری رام چم تقریبا شیم در این سرزمین ترس آرزوی هر زنی یکی است عاشق می شود تا مادر شود و دلنگران است به خاطر فرزندش زندگی در این سرزمین روان و جاری است سرزمینی که مادرانش پاسدار شهر و خانه هستند اینجا سرزمین خدای عشق و زیبایی است عشق به خانواده عشق به فرزند اینجا سرزمین بداها است